13 და 14 დეკემბერს ბორჯომში ადგილობრივი თვითმართველობის მოხელეთა ატესტაცია ჩატარდა. ტესტირება ნომერ 1 და ნომერ 3 საჯარო სკოლაში შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ჩაატარა. პროცესს მონიტორინგი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა გაუწიეს. 20 ნაკადად მიმდინარეობს ამ საგამოცდო ცენტრში. გამო თითო სესიაზე არის 8 აპლიკანტი, სამწუხაროდ პირველ სესიაზე არ გამოცხადდა 3 აპლიკანტი, მეორე სესიაზე არ გამოცხადდა 2 აპლიკანტი. რა თქმა უნდა, დაძაბულობა არის თვითონ აპლიკანტებში, იმიტომ რომ მაინც გამოცდა და ამას განიცდიან, მაგრამ თვითონ საგამოცდო პროცესი არის ძალიან ნორმალური. ყოველას ინდივიდუალური ტესტი აქვს და ყველა თავის ტესტზე მზის და მუშაობს, ასე რომ ერთმანეთისთვის რომც კონდეთ და უშ გადავარაგების საშუალება ამის დრო არა აქვს, ყველა თავის ტესტზე ფიქრობს და რა ვიცი დამკვირვებლებიც საკმაოდ კარგად განწყობილი არიან, ასე რომ არანაირი ის არ არის პრობლემა. კონკურსის მონაწილეების განცხადებით საგამოცდო ტესტები საშუალო სირთულის იყო. ტესტირება, რო თქო, ძალიან რთული იყო, არა, დაძლევადია საკმაოდ. მე ვფიქრობ, რომ საჯარო მოხელე უნდა შეძლოს ამის გადალახვა, ყოველ შემთხვევაში მინიმალური ზღვარის გადალახვა უნდა შეძლოს. რა ვიცი, ძალიან გახარებული ვარ, მაგრამ ახლა ემოციური ფორია ახლავს, დაღლილიც ვარ. ვიცი, ძალიან მიხარია და ყოველს წარმატებას ვუსურებ. დაძლიერე ბარიერი ავიღე 50 ფულა. ძალიან გახარებული ვარ, ყოველს ვუსურებ წარმატებას. თული მოგახსენებთ, არისო, თურათგან ვარ მოქმედი საჯარო მოხელეები. იყო საშუალო სირთულის, ყოველს ვუსურებ წარმატებებს. ამ ეტაპზე უცნობია სრული სია იმ კონკურსანტებისა, ვინც ტესტირება წარმატებით გაიარა. კონკურსის მესამე ეტაპი გასაუბრებაა.